მოგესალმებით ეთერში ეს და სოტევი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარიამ ელიავა გაგაცნობთ. Stelba arom gangashi date son sazogadoebashi ganqoba gachides rom ragats xteba ragats ubedureba. Sheseba misi samsakhurebi moçodebis imaglezi arian. Ase ekhmaureba dedakalakis meri Kakha Kaladze Batumshi da Tbilisshi tsru shetqobinebebis fakteps. Rogorc Kaladze magnishne sheseba misi samsakhurebi moçodebis imaglezi arian. Tsxadia rom stelba gangashi date son sazogadoebashi ganqoba gachides rom ragats xteba ragats ubedureba. Chveni sheseba misi samsakhurebi moçodebis imaglezi arian. Kveqnis mshvidobas da titueul mokalakes daitsaven. Aghnishna Kaladze. Sakhmtipo usaptoba სამსახურის ინფორმაციით ბათუმში სხვადასხვა ლოკაციაზე ასაფეთქებელი მოწყობილობების განთავსების შესახებ შეტყობინებები ქვეყნის ფარგლებს გარედან განხორციელდა და მიზანმიმართულად მითითებული იქნა საქართველოს არასრულწლოვანი მოქალაქის სარგებლობაში არსებული მობილური ტელეფონის ნომერი. უწყობის ინფორმაციით ბათუმის სავაჭრო ცენტრებსა და სასწავლო დაწესებულებებში ასაფეთქებელი ნივთიერება ან მოწყობილობა აღმოჩენილი არ ყოფილა. Ჩვენ ხედავთ ეკლესიის გამოყენებას ყველა მხრიდან. Ეს არის მავნებლობა. Ამის შესახებ პარტია საქართველოსთვის დეპუტატმა ბექალი ლუაშვილმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. Მისივე თქმით, ნებისმიერი მხრიდან ქართული ეკლესიის პოლიტიკური მიზნით გამოყენება უკიდურესი მავნებლობაა. Ქართული ეკლესიის წვლილია ქვეყნის ისტორიაში, იდენტობაში, კულტურაში არის შეუფასებელი. Ეს საქართველოს ყველა მოქალაქისთვის მისი აღმსარებლობის მიუხედავად ცხადია. Თუ ვინმე ან ერთი მხრიდან ან მეორე ან ნებისმიერი მხრიდან ქართული ეკლესიის პოლიტიკური მიზნით იყენებს, ეს არის უკიდურესად მავნებლობა სახელმწიფო ინტერესებს და ქართული საზოგადოების წინააღმდეგ. Ნებისმიერი მხარე არჩევნებისთვის გამოიყენებს ვინმე. Იდეოლოგიურად იქნება წინააღმდეგი და ამის აგიტაციას მოახდენს, ან პოლიტიკური დაკვეთით გამოიყენებს, თუ არა მგონია, რომ ყველა მავნებლობით არის დაკავებული. განაცხადა ლილუაშვილმა. Irakli Kobakhidzem erts tsinadadebashi ori ertmanetdan sheutavsebeli ramtkva. Tu opozitsia ar arsebobs archevnebs isedats damajereblad igebda. Aset shemtkhovashi an Bidzina Ivanishvili rashi gvirdeba nebismieri sva. Ase ekhmaureba kartuli otsnebis tavmchdovares. Partia sakartvelosvis deputati Bekali Luashvili. Liluashvilis shepasebit Kobakhidzis ganchadebebi refleksia imshi da konkurentsiasa da dabneulobaze rats akhla kartul otsnebashi adara zedapirze chans. Qvela qulevis tanakhmad natsionaluri mozdraoba istoriul minimumzia. Martiv mamravlebad ishleba. Amitom natsionalur mozdraoba Bidzina Ivanishvilistvis saptkhobelas rolshi zala agar ekneba. Mas es kartinats arshi chauarda. Kartul otsnebasats mkhardacheris istoriuli minimumi aks, rats imas nishnavs rom politikuri mkhardacheris krizisia. Parlamentis tavmchdomare Mshalva Papuashvilma sakartvelos parlamentis erovnuli bibliotekis khemzghonel pirebs akhali direktori Konstantine Gamsakhurdia tsarutkina. Parlamentis tavmchdomare erovnuli bibliotekis tsarmomadgelebs mravalzliani sakmianobistvis madloba gadaukhata. Akhal direktors ki saerto erovnul sakmeshi tsarmateba usuro. Parlamentis mier gavtsalebuli informatsiit chekhvadraze Konstantine Gamsakhurdiam tanemshomlebs erovnuli bibliotekis ganvitarebis khedva gaatsno. Saubari agretve sheekho bibliotekashi mindinare proyektebsa da samomalo gegmebs. Magali საზოგადოებრივი ინტერესისა და კორუფციის მაღალი რისკის გამო ანტიკორუფციული ბიურო საქართველოს მთავრობის წევრების, პარლამენტის დეპუტატების, აჭარისა და აფხაზეთის უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანოსა და მთავრობის წევრების ქონებრივი დეკლარაციების შემოწმებას გეგმავს. Როგორც ანტიკორუფციული ბიუროს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაშია აღნიშნული, მიმდინარე წლის განმავლობაში ბიურომ ჯამში 300 თანამდებობის პირის ქონებრივი დეკლარაციის შემოწმების გადაწყვეტილება მიიღო. მათივე ინფორმაციით, მათ შორის ბიურო პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის, ქართული ოცნების მშნომერე ირაკლი კობახიძის, მინისტრთა კაბინეტის წევრების, მათი მოადგილეებისა და პარლამენტის დეპუტატების, ასევე თბილისის მერის კახა კალაძის ქონებრივი დეკლარაციებითაც დაინტერესდება. Თუ უკრაინაში ომი თუნდაც კორეული სცენარით დასრულდება სიტუაცია რეგიონში და ჩვენთვის ძალიან ცუდად იცვლება. ამის შესახებ საგარეო პოლიტიკის ექსპერტმა თორნიკე შარაშენიძემ ტელეკომპანია პალიტრანიუსის გადაცემაში პოლიტქალაქი განაცხადა. ამ კონტექსტში შარაშენიძე ფიქრობს, რომ ქვეყანა ცუდი სცენარისთვის უნდა მოემზადოს. ექსპერტმა ისაუბრა უკრაინაში რუსეთის ომის შედეგების გავლენაზე ევროატლანტიკური მისწრაფებების კონტექსტშიც. მისი თქმით, თუ ომი ცუდად დამთავრდა, რუსეთი უკრაინას მარტივად არ მოეშვება, ვიდრე გარანტიებს არ მიიღებს, რომ უკრაინა არა თუ ნატოში, ევროკავშირშიც კი არ შევა. Da am dros ismis kitkva, chven ras ushvebit. Garda amisa gadatsemashi Sharashenidzem chinet sakartvelos urtiertobebtan dakavshirebit isaubra. Partia Kartuli Otsnebis deputatis Rati Iona Tamishulis ganchadebit chinetdan partneroba mnishnolovania ara mkholod sakartvelos khvalineli tristvis, aramed am fakts did mnishnolobas sakartvelos dasavleli partnerobits anicheben. Misive tkmit sakartvelo khteba mimzidveli rogorc sainvestitsio potentsialis kveqane shua derebnis tsrilshi, Aziasa da Evropis dakavshirebis tvalsazrisit. Amis fonze aseti adamianebis gaaktivreba da mitumetes, tu isini finansdebian Taiwanisgan tskhadia, es ari seriozuli braldeba, romelzets valdebulebi arian, isini gamovidnen da shesaba misi ganmartebebi gaaketon. Magram rodesats imalebian da ganchadebebs arakateben, rogorc chens es zalian stikivat da atsukhebt mat.
Care măzdați să da soplis meurneobis ministris muadgele tengiz nasaridzem kalak berlinși. Sursati să da soplis meurneobis globaluri porumis gaxnis honisiebași da porumis parilepși gamartul regit meteux mete ministerial și miro monetileoba. Care măzdați să da soplis meurneobis sa ministros snobit sursati să da soplis meurneobis soplioși hvalaze dit porum samodze metecuarni soplis meurneobis ministrebi da sartașori sa organizația bis magalidonis armomadgele biestrabunen. Amasa nahnișna vendro ministerialis monetileoba soplis meurneobis ganvitarabis perspective zemșeles. Aghenișna rom umnișnolovane si ertobliwi zalis khmevareta gadailakhos dghes arsebuli gamozavebi gaumjobestes produktivuloba moxtes sasursato sistemebis transformatsia. Kheli sheiqos msoplioshi shimshilis aghmokhros da ganvitardes saertashorisho vajroba. Shekhodraze aghenishna soplis meurneobis darkshi khalta chartulobis tsakhalisebis autselebulobats. Pilișii კიდევ ერთი ახალი საბავშვო ბაღი გაიხსნა. Დედაქალაქის მერიის ცნობით 64 ბაგა ბაღი, რომელიც სამგორის რაიონში ეგრეთ წოდებული აფრიკის დასახლებაში მდებარეობს, დედაქალაქის მერმა კახა კალაძე მერის მოადგილესთან კახა ბერგულედანთან და საბავშვო ბაგა ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელ კახა აბულაძესთან ერთად დაათვალიერა. Სამშენებლო სამუშაოები სულ რამდენიმე დღის დამთავრებულია და 500-მდე ბავშვის მიღება შეუძლია ახალ საბავშვო ბაღს. Ხედავთ, როგორი სტანდარტებით არის მოწყობილი, როგორი გარემოა და ძალიან მიხარია, რომ ეს ინფრასტრუქტურა წესრიგდება. Გვინდა როგორც ახალი ბაღები აღაშენოთ, ასევე არსებულ ბაგა ბაღებში, რომელიც მძიმე მდგომარეობაში მთლიანად რეაბილიტირდეს ინფრასტრუქტურა. Პატარები და მათი მშობლები გახარებულები არიან. Მინდა ასევე მადლობა გადავუხადო დირექციას, მასწავლებლებს და წარმატებები ვუსურვა მათ, განაცხადა კახა კალაძე. Caremos eronul is agentos snobit od stauri ianuris dris bolodan od staut ianuram de ahmosaulet sakartoloshi mosolodnelia tovli zoganzelieri nisli. Sinopticosebis prognozit gzebze mosolodnelia librinul. Od stauri ianuris dris bolodan od staut ianuram de ahmosaulet sakartoloshi mosolodnelia tovli zoganzelieri nisli. Gzebze librinul. Electrogenam sem sadenebze shemokinuloba. Dit tolobis hiladobis gauare sebisada librinul is gamosa automobilul gzebis salke ulmona potepse shesadlebelia transportis modraubeshe izhodos. Agnishnulia caremos eronul is agentos mier carcelebul. Informațiași. Ahlak iga gătținăb tu țhoiti siahlaibs. Palebe unda gava hilot da gava tznobierot rom ruseti arșet oț oms ucrainași. Misi șecerebis erta dertic zaisa, tumas acti ura cia cerebe. Amișe sa heblat ui sagareu sa kmeta ministrma. Krishianis karinishma jurnalist eps Brusselsi. Evrokavshiris sagareu sa kmeta ministra bishe hodris inganec hada. Misi tmit ucraina lebs da savletis mharda ceras cirtebat. Misi tmit tu da savleti ucraina smhars arda ucers mas mamavalsi upro zviri da uc debarat gan ruseti arșet cerdeba. Mat tui suisat zgonia rom ucrainis mharda ceras zviri. Aromis jobs es polis hoagan da ihar joșemit ძალიან მხოლოდ ერთი რამ ვთქვა. Მომავალში უფრო ძვირი დაჭდება. Თუ ჩვენ ახლა არ დავეხმარებით უკრაინას რუსეთის შეჩერებაში, ეს მოგვიანებით უფრო ძვირი დაგვიჭდება, რადგან რუსეთი არ გაჩერდება. აღნიშნა ლატვიის საგარეო მინისტრმა. Polonetis ახალი პრემიერ-მინისტრი Donald Tusk Kievში ჩავიდა. Ინფორმაციას პოლონეთის პრემიერის ოფისი სოციალურ ქსელში ავრცელებს. Აღსანიშნავია, რომ ეს Tusk-ის პირველი ვიზიტია უკრაინაში მას შემდეგ, რაც მან პოლონეთის პრემიერის თანამდებობა დაიკავა. Პოლონური მედია იუწყება, რომ Donald Tusk-ის ვიზიტის პარალელში უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის და პრემიერ-მინისტრ დენის შმიგელს შეხვდება. Ucrainis prezidentis Volodymyr Zelenskis განცხადებით ის უკრაინის რადას წარუდგენს საკანონმდებლო წინადადებას, რომელიც ქვეყანაში მრავალმოქალაქეობის ინსტიტუტის შემოღების საშუალებას იძლევა. Დღეს უკრაინის უმაღლეს რადას წარუდგენს საკვანძო კანონ პროექტს, რომელიც კანონმდებლობაში ყოვლის მომთვლელი ცვლილებების მიღებისა და მრავალმოქალაქეობის ინსტიტუტის შემოღების საშუალებას იძლევა, აღნიშნა ზელენსკი. Მისი განმარტებით ეს საშუალებას მისცემს მსოფლიოში მცხოვრებ ყველა ეთნიკურ უკრაინელს და მათ შთამომავლებს. Უკრაინის მოქალაქეობა მიიღონ, რა თქმა უნდა, აგრესორი ქვეყნის მოქალაქეების გარდა. Chinetis samkhret dasavletis provincia Yunnanshi chamoçolili meçqris shedegat sul mcire 57 adamiani nangrevebshia moqolili. Informatsias adgilobrivi media avrtsalebs. Samasholo samushaoebi gzeldeba da prezidentma Xi Jinpingma shesabami samsakhurebs mouzoda. Maksimalurad etsadon ra cheizleba meti adamiani gadaarchinan. People's Daily tsnobits tikiis shemdeg regionidan 500-ze meti adamianis evakuatsia ganxortsialda. Asetiqo mibinare siakhleebi momaval shekhvedramde.